საქართველოს მოსახლეობა დენის გარეშეა დარჩენილი. უკვე თითქმის ერთი საათი არ მუშაობს მეტროც. ელექტროენერგიის შეწყვეტის მიზეზი ენერგოსისტემაში მომხდარი ავარია. სახელმწიფო ელექტროსისტემაში ზუსტ დროს არასახელებენ, თუმცა ამბობენ, რომ სამუშაოები უკვე დაიწყო და დენის მიწოდება სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში აღდგება. უცნობი რჩება ავარიის მიზეზიც, არსებობს მხოლოდ ვერსიები. ერთ-ერთი ასეთი ვერსიით ელექტროენერგია კავკასიონის 5000 კილოვატია ხაზზე შექმნილი პრობლემის გამო გაითიშა. საუბარია მაღალ ძაბვის მოვარდნაზე.